아 얘가 볼 거야. Ireli kshi imitata gamichda survili ro damianus obinas aktsiaram an khona shesadleboba shevertebodi tbilisis aktsias da asave mintoda ragatsnairat am regionis saxe gamochenliqo ese vtkat rukaze rom arseoben akats adamianebi vince tsinaqdagebian am kanons rat shekheba ratom ve tsinaqdagebi am kanons es kanoni ushlis khels chven ევროკავშირში ინტეგრაციას ერთგვარი საბოტაჟია და ასევე რაღაცნაირი მცდელობა ტოტალური მართლობის დამყარების და ამას ყოველთვის შევეწინააღმდეგები. სანამ აქციაზე მოვიდოდით, ზუსტად გადავავლებ თვალი იმ ერთი წლის წინანდელ, ზუსტად ერთი წლის წინანდელ მოვლენებს, როცა ჩვენ ყველანი აქ ვიდექით და ვაპროტესტებით იმ რუსულ კანონს, რომელზეც საბოლოო ჯამში საღმაზრმა გამოიმარჯვა და თითქოს დაგვთანხმდა ხელისუფლებაც, რომ საჭირო იყო მისი უკან გატანა და შეგვპირდა კიდევაც, რომ მას უკან აღარ მოაბრუნებდა. სამწუხაროდ არ არის ეს პირველი შემთხვევა, როცა მათ თავიანთი დანაპირების გადათქმა მოუწიათ და ისე იქცევიან თითქოს ბრძოლაში შედიან და ებრძვიან საკუთარ მოქალაქეებს. შარშან თუ ვაპროტესტებდით და შარშან თუ ვამბობდით, რომ ეს კანონი არის რუსული, ტერმინი რომ შეიცვალა, ახლა რა გახდა? ქართული და ევროპული გახდა? როცა შენი არც ერთი მეგობარი არ გეუბნება, შენი ევროპელი არც ერთი მეგობარი არ გეუბნება, არც ამერიკელი, რომ ეს კანონი არის ევროპული და ეს კანონი არის ჩვენიო და მხოლოდ პესკოვი გაქებს და პესკოვი გეუბნება, რომ უიმე რა კარგია, რომ ევროპულ კანონს იღებო. რაღაცა ხო წარმოუდგენელ ამბავთან გვაქვს საქმე. ამიტომ ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის, მიუხედავად იმისა, რაოდენობაზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, რამდენი ადამიანი გავაპროტესტებთ ამას და რამდენი გამოვთქვათ ჩვენს მოსაზრებას, მიუხედავად ამისა, როგორც მოქალაქისთვის აუცილებელია, რომ ვიდგე იქ, სადაც არის ევროკავშირი, ვიდგე იქ, სადაც არის სიმართლე და ვიდგე იქ, სადაც არის ჩემი ქვეყნის მომავალი და სადაც წდება ჩემი ქვეყნის მომავალი. ამიტომ მოვედი აქ, რაც შეეხება როგორც შევაფასებ, რატომ მოიგონეს ეს, მე მგონი თვითონაც არიციან, თუმცა არის მოსაზრებები და რომელსაც შეიძლება დავეთანხმო კიდევაც, რომ მათ ქონდათ გარკვეული დირექტივები რუსეთიდან, რომ ჩაეშხამებინათ როგორმე ჩვენი ის დღესასწაული რაც დაერთიანობა, რაც გამოიწვია ფეხბურთმა და რაც გამოიწვია ზუსტად ევროპაში გასვლამ ჩვენი ფეხბურთელებისა და აი ამის გაფუჭების მიზნით გააფუჭეს საქმე, რასაც ქვია. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ მოქალაქემა კიდევ არ უნდა დაუშვათ ეს, იმიტომ რომ ხვალ მე უკვე ამ ტიტრებზე აღარ მეწერება, რომ ვარ ახალციხის მოქალაქე, მე მეწერება ის, რომ მე ვარ უცხო ქვეყნის გავლენების გამტარებელი ადამიანი და არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ ეს წარწერა მქონდეს, იმიტომ რომ ეს დააკნინებს შენ პიროვნებას და ეს ზუსტად მაგის კენ არის, სტიგმატიზების კენ არის მიმართული, რომ ადამიანები დაამცირონ, შეურაცხყოფა მიაყენონ და როგორმე მათ შეუზღუდონ თავისუფლად გარეთ გამოსვლა. ამიტომ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ეს რუსული კანონი არ იქნას მიღებული და თუ ამას დაჭირდება ძირეული ცვლილებები, უნდა მოვახდინოთ ეს ძირეული ცვლილებები ჩვენ ზუსტად მოქალაქეებმა. დღეს საქართველოში მიმდინარე მოვლენები საფრთხეს უქმნის ქვეყნის დემოკრატიულ განვითარების პროცესებს და ქვეყნის შესვლას ევროკავშირის წევრ ქვეყნად. შესაბამისად მნიშვნელოვანია გავიაზროთ მოქალაქეებმა საკუთარი პასუხისმგებლობა და ერთად უთხრათ არა რუსულ კანონს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია დავიცვათ საქართველოს მომავალი, საქართველოს თავისუფლება და დემოკრატიული პროცესები. ანალოგიური კანონი არის მიღებული რუსეთში და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ხელისუფლება და საჯარო მოხელეები დღეს აორცელებენ დეზინფორმაციას, თითქოს ამ კანონს აქვს რაიმე საერთო ევროკავშირის წევრ ქვეყნებში არსებულ კანონთან ან ამერიკაში არსებულ კანონთან, თუ კარგად წავიკითხავთ, ნახავთ უამრავ განსხვავებას მათ შორის. მათ შორის თუ ამ კანონს მიიღებენ, უნდა გაითვალისწინონ ის, რომ გამოყოფილი იყოს და დაწერილი იყოს, რომელ ქვეყნებს ეხება ეს კანონი და ამ შემთხვევაში ევროკავშირის და ჩვენი ნებისმიერი პარტნიორი მეგობარი ქვეყანა გვეუბნება იმას, რომ ამ კანონის მიღება ნიშნავს საქართველოს დემოკრატიული პროცესების შეჩერებას. მათ შორის კარგად უნდა განისაზღვროს, რა როლი აქვს დღეს საქართველოში არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებს სიტყვის თავისუფლების და დემოკრატიული პროცესების განვითარებისთვის. ამიტომაც კარგად უნდა გავითვალისწინოთ თითოეულმა მოქალაქემ და გავიაზროთ ჩვენი როლი, რომ დღეს საქართველოში სიტყვის თავისუფლებას და განვითარებას საფრთხეს. ეს არის არაგამჭვირვალობის კანონი, როგორც ჩვენ ხელისუფლება ფუთავს, არამედ არის რუსული კანონი. გამჭვირვალეობა, ვისაც აინტერესებს და ვისაც უნდა, ისედაც ყველა ინფორმაცია ღია, თავისუფალია და არასამთავრობო სექტორი არის ის ერთადერთი სექტორი დღეს საქართველოში საჯარო სექტორისგან განსხვავებით, რომელიც საკმაოდ გამჭვირვალეა და ყველაფერს ისედაც საჯაროდ საუბრობს.